იმ ხალხს ვინც უყურებს აუცილებლად იცნობს ამ წუთებს, როდესაც დაფიქსირდა გიორგის პირველი რეაქცია და გადავწყვიტე დამეხატა, იმიტომ რომ ძალიან გულწრფელი და ბედნიერი კადრი. ვხატავ შერეული ტექნიკით, თავდაპირველად ვიწყებ ფანქრით დახატვას და ვიყენებ საშელს. როდესაც დაზუსტებულად დავხატა, უკვე შემდეგ ზემოდან გადავატარებ შავ ლაინერს. და შემდეგ ვიწყებ სკეჩ მარკერების გამოყენებას, ჩავრთავ ასევე ბჭყვიალა კალმებს და თეთრი ფერის მარკერსაც. ანისკაა ცოტა მუქი გამოვიდა, მაგრამ ნუ it's okay. და დამიკომენტარეთ, ვინ გულშემატკივრობთ ანი და ვინ გულშემატკივრობთ გიორგის.